რა ვიცი, აგენტი არის ვიღაცის მსახური, რომელიც რაღაცა ინფორმაციას ან სხვის ინტერესებს ავრცელებს სხვა ტერიტორიაზე, ჩვენი კონკრეტ ჩემი კონკრეტ, ხო? და არასასურველ საქმიანობას ეწევა და მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად არ ეკუთვნით ასეთ ორგანიზაციებს ამ სახელის შერქმევა. ჩვენ თუ ვიღებთ საერთაშორისო დონორებისგან დახმარებას, ეს პირველ რიგში არის მეგობრული ხელის გამოწოდება ჩვენთვის. არა ჩვენი ორგანიზაციებს და ჩვენ თანამშრომლებს, ეს არის ხალხისთვის გამოწოდებული ხელი დახმარების. Და აქ მე მგონი ორი აზრიც არ არსებობს, რომ აქ არანაირი აგენტურაზე არ უნდა იყოს საუბარი. ყველა ადამიანი, ვინც არის ჩართული ჩვენაერ საქმიანობაში, თავისი ენთუზიაზმის, მოხალისეობის, შრომის მოყვარეობის ხარჯზე ცდილობს, რომ პატარა ქვა დაადოს ქვეყნის განვითარებას. ასე რომ ძალიან შეურაცხყოფელია ჩემი აზრით, ჩვენ აგენტები გვიწოდონ. პირველ რიგში ჩვენ მეგობრებს ხელი შეშლებათ, რომ აკეთონ კარგი საქმე. მეორე, ეს არის ადამიანის ძირეული ფუნდამენტალური უფლების დარღვევა, რომ თავის საკუთარი მოსაზრება გონდეს, ისე ან ფაქტიურად შენი თავისუფლება, დამოუკიდებლობა გარკვეულწილად იცხუტება ამით. და მესამე, ეს არის ჩვენ არ ვიცით, ვინ გამოიყენებს ამ კანონს სათავისოდ. იმედი გვექნება, რომ მთავრობაში ყოველთვის კეთილსინდისიერი და ქვეყნის მოყვარული ხალხი იქნება, მაგრამ ეს არის საშუალება მართო ისე, როგორც ჩვენ გინდა, არასამთავრობო სექტორი. ის სექტორი, რომელიც არ არის სამთავრობო, ანუ თავისი დამოუკიდებელი ხედვა, მიმართულება აქვს, თუმცა არა ქვეყნის საწინააღმდეგო. ორგანიზაცია დაარსდა 2006 წელს და ეს არის პირველი გერმანული მოდელის მქონე სასწავლებელი, სადაც შეუძლიათ დასრულებს მიიღონ განათლება ნებისმიერ დროს, ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით და შეევსონ ის დეფიციტი, რასაც ვერ აძლევს ფორმალური განათლება. ჩვენი ორგანიზაცია აქვე გეტყვით, რომ არის ქსელის ნაწილი და 14 ჩვენაერის დასრულთა განათლების ცენტრი არსებობს საქართველოში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს. ცენტრების ლოკაციები შეერჩა ძალიან სტრატეგიულად, იმიტომ რომ ეს არის ისეთ ადგილებზე გაკეთებული, სადაც მნიშვნელოვანია ესეთი დამატებითი საგანმანათლებლო რესურსი და სათემო განვითარებისათვის საჭირო ცენტრების შექმნა. მაგალითად, სხვა რეგიონებში ხა ჩვენთან უმცირესობები დასახლებული იყო და ამიტომ ესეთი ფუნქცია შეითავსა, რომ უმცირესობების და ქართველების, ასე ვთქვათ, ინტეგრაციისათვის ხელი უნდა შეეწყო და არა მარტო, ხო? სხვაგან არის ტოლვინთა დასახლებებში გაკეთებული, სადაც ის ადამიანები, რომლებიც კონფლიქტების შედეგად ესე იძულებით გადაადგილდნენ, მათ მიეცეთ საშუალება, რომ იმ თემში, სადაც ჩასახლდნენ, უფრო უკეთესი ინტეგრაცია ქონოდათ და შემდეგი ცხოვრებისთვის საჭირო უნარჩვევები ხელახლა შეეძინათ და გაეგრძელებინათ. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ცენტრების და არა მარტო ჩვენი ორგანიზაციების ფუნქცია ძალიან მნიშვნელოვანია ისეთ სფეროებში, სადაც ვთქვათ, სამთავრობო სერვისები ვერ აღწევს, ანუ სადაც არის ეგრეთ წოდებული თეთრი ხვრელები, ასე ვარქმევთ ხოლმე, სწორედ იმ საჭიროებებს ავსებს ჩვენი ორგანიზაციების საქმიანობა და ყველაფერი ეს მიმართულია ჩვენი ქვეყნის განვითარებისაკენ.